გამარჯობა, მე ვარ დენი და ეს ტოქსიჯენის მესამე ვლოგია. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ იმაზე, თუ როგორ გავწმინდოთ საკისრები. დღევანდელი ვიდეო არ იქნება დაყოფილი longboard-ის საკისრებად და skateboard-ის საკისრებად, იმიტომ რომ გაწმინდა საჭიროა ყველანაირი ტიპის საკისრებისთვის. არ აქვს მნიშვნელობა შენ სკეიტერი ხარ, longboarderi ხარ, pennyboard-ზე კატაობ თუ როლიკებზე, საჭიროა რომ დღეს რასაც გაიგებ იცოდე. ძირითადი პრობლემა რაც საკისრებში გვხდება, ეს არის ჭუჭყიანი საკისრები და ყველაზე უფრო ცუდი ვარიანტი იქნება დაჟანგული საკისრები. სასურველია დაჟანგულ მდგომარეობამდე საკისრები არ მიიყვანო, ანუ არ არის საჭირო რომ წვიმიან ამინჩი იკატაო ისეთი საკისრებით, რომლებსაც რეზინის ხუფი არ აქვს და ჯობია რომ მოუარო საკისრებს და შეიძლება ის გვარად ნესტიან ამინჩი არიარო სკეიტზე თუ longboard-ზე. იმისათვის რომ საკისრები შევცვალო, საჭიროა თავიდან შენი ბორდი დაშალო, საკისრები აი აქ არის, აი აქ მდებარეობს ბორბლების შიგნით. მას შემდეგ რაც ბორბლები მოხსენის სკეიტისგან, აუცილებელია საკისრების ამოღება ბორბლებიდან. ამისთვის გვაქვს ორი ვარიანტი, ან სახრახნისით შეგიძლია ამოიღო. აი ესე. ან არის მეორე ვარიანტი, რომელიც მე უფრო მომწონს, სკეიტის Traxxis AXL-ის დახმარებით, ამ ნაწილს AXL ქვია, ანუ ღერძი, Trax აცმევ და უბრალოდ ატრიალებ. ჩემი აზრით ეს უფრო მარტივი არის, ვიდრე სახრახნისის გამოყენებით. სანამ საკისრების გაწმენდაზე გადახვალ, დარწმუნდი რომ იმის შანსი რომ შენი საკისრები, უკვე გაწმენდილი საკისრები ხელახლა გაჭუჭყიანდება, მინიმუმამდე იქნება დაყვანილი. ამიტომ ტენიანი ტილოთი არ არის ახლა აუცილებელი რომ გაჟღენთილი იყოს წყლით, უბრალოდ ოზნავსველი ტილოთი გადაავლე იმ მაგიდას, სადაც მუშაობ. როგორც გადავწყვეტ, მე ვფენ ხოლმე ამ ტილოზე და კონკრეტულად აი ამ ტილოზე ვმუშაობ ხოლმე საკისრების გაწმენდისას. სანამ საკისრების გაწმენდაზე გადახვალ, აუცილებლად გაიკეთე რეზინის ხელთათმანები და რესპირატორი. ჩემი საკისრები ძალიან გაჭუჭყიანდა. ბევრ სხვადასხვა ვიდეოებში რჩევებს იძლევიან, რომელი ნივთიერებით შეიძლება საკისრების ყველაზე კარგად გაწმენდა. ეს არის სპეციალური საწმენდები, აცეტონის სითხეები, მაგრამ ჩემი გამოცდილებიდან გამომდინარე, მე ყველაზე კარგად შედეგს მაძლევს ბენზინი. არ აქვს მნიშვნელობა რეგულარს აიღებ, სუპერს თუ პრემიუმს. ყველაზე იაფიანი აიღე და ყველაფერი კარგად იქნება. აი ეს ხუფი რაც საკისრებს აქვს ზევიდან, არ შეიძლება რომ არც ბენზინში მოხდეს და არც აცეტონში. ჭამს აცეტონი და ბენზინი და მერე იშლება თვითონ და უკვე თავის თვისებებს კარგავს. საკმარისია უბრალოდ სველი ტილოთი გაიწმინდოს. საკისრებზე ეს რეზინის ხუფები იმ ფუნქციას ასრულებს, რომ მაქსიმალურად არუშვებს წყალს შიგნით მოხვედრას, რაც იცავს საკისრებს დაჟანგვისგან და ჭუჭყის შეტანისგან. და იმისთვის, რომ კარგად გაიწმინდოს საკისრები, აუცილებელია ამ ხუფების მოხსნა. ამისთვის დაგჭირდება საკანცელარიო დანა, ან რამე სხვა დანა, რომელიც საკმაოდ ბასრი იქნება. აი ამ ადგილში, სადაც იწყება უკვე ხუფი, ეს დანა უნდა ჩაარჭო და დაატრიალო. და მზად არის. ყველა საკისრაზე გააკეთე იგივე ქმედება. ეცადე ძალიან არ მოუჭიო რომ არ გაიღუნოს ეს ხუფები, თორე მერე რო ჩააცმევ ხელშეუშლის ტრიალში. რაც შეეხება უშუალოდ საკისრებს, შეგიძლია აცეტონი ან ბენზინი ჭიქაში ჩაყარო ეს საკისრები, ცოტა ხანი დააცადო და მეტნაკლებად გაიწმინდება, მაგრამ მე გავაკეთე ასეთი ყუთლი, რომლის თავსახურშიც ნახრეტი გავაკეთე და ასეთი ღერძი მივამაგრე, ბოლტებით დავამაგრე ორივე მხარეს. სულ ცოტა ბენზინს ვასხავ ბოთლში და ვკეტავ აი ამ თავსახურს. ეხლა როგორ მუშაობს ეს ბოთლი?
როცა ავაჯანჯღარებთ, ბენზინი მოხვდება ზედასაკისარში, ნელ-ნელა ქვევით ჩამოვა და შედეგად გამოდის, რომ მთელ ჭუჭყს ესე შადრევანივით ჩამორიცხავს. ეგრევე ჩანს, როგორ შეიცვალა ბენზინის ფერი. ზუსტად რამდენიმე წამის განმავლობაში არის საჭირო ესე აჯანჯღარო, რომ კარგად გაიწმინდოს საკისრები. ყოველი შემთხვევისთვის მაინც ვიღებ და საკისრებს ვატრიალებ, რომ სხვადასხვა პოზიციაზე დადგნენ და ყველა მხრიდან კარგად გაიწმინდოს. როგორც კი აჯანჯღარებ, მოხსენი საკისრები, ისევ იმ სუფთა ტილოზე ჩამოყარე, თხილად და ეს აუცილებლად დააფარე, რომ ბენზინის აირები არ აორთქდეს და შენს ჯანმრთელობას ზიანი არ მიაყენო. მიყვარს ხოლმე აი ესე დარტყმა, რომ კარგად გამოვიდეს ჭუჭყი. ახლა მთავარია დაველოდოთ, როდის აორთქდება ბენზინი. ჩვენთვის საბედნიეროდ ამას დიდი ხანი არ მიაქვს და სანამ ეს მოხდება, ჩვენ აი ეს ხუფები შიგნიდანაც გადავწმინდოთ. ბევრი ადამიანი ამ ეტაპზე ჩერდება და უკვე აწყობს თავის სკეიტბორდს და ლონგბორდს, მაგრამ აუცილებელი არის, რომ საკისრები დაიზეთოს იმისთვის, რომ სიარულისას არ გადახურდეს და არ დაზიანდეს. განსაკუთრებით, როცა ლონგბორდზე დაუნჰილზე ეშვები. არის სპეციალური ლუბრიკანტები, აი ესეთ ბოთლში მოდის. Speed Cream-ს ეძახიან კიდევ, აწერია კიდეც. თუ ამის შესაძლებლობა არ გაქვს, შეგიძლია ჩვეულებრივი მანქანის ესეთი აიღო და ზუსტად რამდენიმე წვეთი ჩააწვეთო თითო საკისარში. ამის შემდეგ საკისრები უკვე ჩუმად იტრიალებს და არანაირი პრობლემა არ ექნება. არც გადახურდება, არც დაზიანდება და საბოლოო ჯამში არც ჩაიშლება. როგორც კი რამდენიმე წვეთს ჩააწვეთავ, დაატრიალე საკისრები, რომ თანაბრად განაწილდეს მთელ ზედაპირზე. იმისთვის რომ ხუფი დააფარო, უბრალოდ დაადე საკისარს და ჩააწექი. ესაა და ეს. საკისრები გაწმენდილია. ასევე მიყვარს ხოლმე ექსლების გადაწმენდაც, მაინც ხანდახან ჭუჭყიანი ხდება და მე უფრო აზიანებს საკისრებსაც და ბორბლებით საბოლოო ჯამში კარგად ვერ ტრიალებს. იმისთვის რომ დააყენო ისევ საკისრები ბორბლებში, შეგიძლია დასვა ჯერ საკისარი, მერე სპეისერი, მერე ისევ საკისარი. სპეისერი თუ არ აქვს შენ საკისრებს, მაშინ პირდაპირ ორი საკისარი დაადე ერთმანეთს. ბორბლის გარეთ მხარეს აყენებ ისე რომ შიგნით იყოს და აწვევი. როგორც კი ჩაჯდება, ამოიღებ, გადმოაბრუნებ ბორბალს და ისევ მიაწვევი. საკისრები ბორბალზე ჩაცმულია. და ძალიან კარგადაც ტრიალებს. როგორც კი ააწყობ შენ ბორდს, მზად ხარ საგორაოდ. თუ დღევანდელი ვიდეო გამოგადგა და ახალი რაღაცა ისწავლე, მოიწონე ეს ვიდეო, გამოიწერე ჩვენი არხი და რაც მთავარია, ჩაფხუტი დაიფარე.